ჩაიში და მოწვი რა შეგინია მაგრამ მოწვი აი ჩადი ხო ამოდი ხო ჩადი ამოდი კარგი აი ხარ თვისთვის ადამიანების ცხოვრების გამარტივება ძალიან მნიშვნელოვანია. სააგენტოს ბრიფის ამოცანა ზუსტად ეს იყო, გვესაუბრა იმ სიმარტივეზე, რომელსაც მობაილ ბანკი გვაძლევს. ლივინგსტონმა ზუსტად გადმოსცა ჩვენი სათქმელი, რომ შენით შეგიძლია შეასრულო ყოველდღიური საბანკო ოპერაციები მარტივად და სწრაფად. ალბათ ბერმა არიცის, მაგრამ ლივინგსტონის პირველი კლიენტი იყო თბილისის ბანკი. და მას მერე, აგერ 12 წლის მერე, ისევ ერთად ვაკეთებთ კამპანიას. We wanted to be very very clear in terms that this is not hard to use. This is something that everybody can use and we wanted to show that when you try, you succeed in everything. ძალიან დიდი ნაწილი მივანიჭე, რომ ყოფილიყო ვიზუალურად ძალიან ლამაზი და შევარჩიეთ, ამიტომ განსაკუთრებულად კარგი გადასაღები ადგილები.